პროტეინიანი წყალი. გაგიგეთ რამე? სანამ ამ საინტერესო პროდუქტზე ინფორმაციას გაგიზიარებთ, მაგამდე გეტყვით, რომ East Point-ის კარფურში შიგნითვე გაიხსნა ვიტამინი G-ს მაღაზია, სადაც MyClub-ის მომხმარებლებისთვის 22 თებერვლის ჩათვლით 20%-იანი ქეშბექი იქნება ვიტამინი G-ს სრულ ასორტიმენტზე. ბევრი საინტერესო ახალი პროდუქტი ვნახე და ადგილზე იქვე დავაგემოვნე პროტეინიანი პროდუქტები. ეს ერთი 67 ცალი რომ მომცეთ. ზრდასრული კაცი ცნობისთვის. და არ ვიცი ჩემ ცხოვრებას ესე რატო გაურისკე, მაგრამ თეო გამოვკითხე. რა დანამატებს იყენებ მაინტერესებს? კოლაგენს როგორც წეღანაც აღნიშნე. ვიყენებ პროტეინს, თევზის ქონს, გლუტამინს, L-კარნიტინი. ბეციას რა თქმა უნდა. ვაიმე რაღაცას გეტყვით კიდე. მე არ მიყვარს რა. დაგვიტოვე რამე ჩვენ. ჩემ საყვარელ საკვებ დანამატსაც გაგიზიარებთ, რომელიც არის კრეატინი. ეს არის ყველაზე გამოკვლეული დანამატი მსოფლიოში, რომელიც მარტივ ენაზე ჩვენი ენერგიის მარაგს ზრდის და ასევე ახალი კვლევებით კოგნიტურ უნარებსაც ანვითარებს. ასევე იმასაც ვიტყვი, აღმოვაშინე დღეს, რომ ვიტამინ Powers აქვს პროტეინიანი წყალი. სად არის აბა? სპარინგის წინ მე რა მივიღო, რომ მოვიგო ეგ სპარინგი? შენი ბედი მაინც უკვე დაწერილია. Emotional damage. მაშინ ერთ კითხვასაც დაგისვევ. მარჯვენა თვალზე რა გჭირს? მაგაზე არ ვსაუბრობ. ჩემია? ეს მე ჩემია? მომე, ჩემი ყოფილი. კოლაგენი. მასაო მიყვარს? დანამატების მაღაზია რაღაც ჯადოქრები კი არ არიან. Damn it! დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ინტერვიუსთვის. ჯერ ხვედრამდე წარმატებები. თეოს მოყანებული მენტალური ზიანის მერე ნამდვილად მჭირდება ეგ დანამატები, თუმცა ამ დღის აღმოჩენა მაინც ვიტამინი ფავერის პროტეინიანი წყალი იყო. აბა ხო, წავედი, აღარ მაქვს დრო. არავის უთქვამს, რომ კარგად გამოვდის ეს საქმე და რატო ვრიტმავ?